Განათლების სამინისტრო პირობასდებს, რომ სამარჯობში დასაქმებული სტუდენტები ხელფას დღეს სრულად აიღებენ. Სტუდენტებისთვის ანაზღაურების დარიგება რამდენიმე დღით შეფერხებული იყო, რასაც შესაბამისი პროტესტი მოჰყვა. თავად დეკანოიძის უწყებაში კი პრობლემას ასე ხსნიან. ხელშეკრულებით გათვალისწინებული ვადები შაბათ-კვირას დაემთხვა, რამაც სტუდენტების მღელვარება გამოიწვია. სტუდენტებს ხელფასის მიღების დროს მხოლოდ დამატებითი ღირებულების გადასახადი, ანუ თანხის 20% ჩამოეჭრებათ. შეგახსენებთ, რომ საზაფხულო დასაქმების პროგრამა 20 აგვისტოს დასრულდა. პროექტში გათვალისწინებული სამუშაოები სულ 23,000-მდე სტუდენტმა ჩაატარა. დღეს 27 აგვისტოს ყველა სტუდენტს ჩაერიცხება ანაზღაურება. ჩვენ შეგახსენებთ, რომ გაფორმებული იყო შრომითი ხელშეკრულება განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს, დამსაქმებელ ორგანიზაციასა და სტუდენტ შორის, რომლის თანახმადაც იყო გათვალისწინებული პუნქტი და ასევე აღნიშნული იყო, რომ მეხუთე სამუშაო დღეს, სამუშაოს დასრულებიდან მოხდებოდა სამუშაოს ანაზღაურების გაცემა. ჩვენ ძალიან წუხვართ იმის გამო, რომ მეხუთე სამუშაო დღე დაემთხვა უქმე დღეებს, კონკრეტულად კი შაბათ კვირას, და გვახსნის ასევე სტუდენტების მღელვარება.